რამდენი კაცი შეიძლება იყოს ერთი მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის მოზიარე, რომ ის ყურბნად დაიკლას? ყურბნის მოზიარეობის რიცხვთან დაკავშირებით არის მხოლოდ ერთი საკითხი, რომ არ უნდა აღემატებოდეს შვიდს. შვიდის ქვემოთ მნიშვნელობა არ აქვს. მოზიარეთა რაოდენობა კენტი იქნება თუ ლუწი იქნება. ერთიდან შვიდამდე ნებისმიერი რაოდენობით შესაძლებელია მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის მოზიარე იყვნენ და დაკლან ეს პირუტყვი ყურბნად. ამას მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია შვიდზე მეტი არ იყვნენ, რადგანაც უკვე შვიდზე მეტისთვის ერთი ძროხა არ არის საკმარისი.